გაფასოთ ეს პროცესი? ყველა ოპოზიციურმა კანდიდატმა, ეს იყო თუ არ ვხვდები ეკაპესიტაციის ეთერში რუსთავი ორზე, როდესაც მათ დაუშვეს კითხვა, რომ მეორე ტურის შემთხვევაში დაუჭერთ თუ არა სხვა ოპოზიციურ კანდიდატებს მხარს, განაცხადა, რომ დიახ, დაუჭერთ. ელისაშვილმა განაცხადა, რომ ის, ანუ ფაქტიურად რამდენჯერმე არიდა თავი ამ კითხვას და ეს ჩემთვის ძალიან უცნაურია, არამხოლოდ ჩემთვის არის უცნაური, იმის გათვალისწინებით, რომ თუ მიზანი არის ხელისუფლების შეცვლა, მაშინ ლოგიკურია, რომ მეორე ტურში ოპოზიციას უჭერდა მხარს და არალოგიკურია, რომ პირველი გამოხდა და მიულოცო გამარჯვება იმ კანდიდატს, რომელზეც თითქოს ასევე ამბობ, რომ რომელიც იყო გაყალბების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი და მიზანი და უსულო მას წარმატება და თამომავალი თანამშრომლობის გეგმებზე ისაუბრო. მოკლედ ის მიგაჩნია ცუცირე ოცნების პროექტად გასაგებია.